სამშვიდობის დღეს აგირჩიეთ ძალიან ისეთი გემრიელი თემა, რომელიც ძალიან გინდოდათ, რომ რაზეც ძალიან გინდოდათ, რომ გვესაუბრა. სათხოვ. ანუ ძალიან ბევრი გემრიელი თემა, როგორია დამიხატე გეხვეწები გემრიელი თემა, როგორი წარმოგიდგენი? რავი, აი ბევრი ძალიან შეიძლება დღეს მართლა თემაც აი გემრიელი გვაქვს, სტუმრებიც გემრიელი გვყავს და თან ხშია მაგრა და რამე შეგვეკვეთა ბარე. შეუკვეთა უბრალოდ ჯერ ვიტყვი რა თემა გვაქვს. მოკლედ ძალიან ბევრი კომენტარი მივიღეთ იმაზე, უნდა მუშაობდეს თუ არა ცოლქმარი ერთ სამსახურში და ზოგი გვიწერს რომ აი ესენი ესე თუ გააგრძელებენ მალე დაშორდებიან. ესე გულახდილად ყველაფერზე ლაპარაკი არ შეიძლება. ცოლქმარი სამსახურში ერთად არ ვარგა. ვიღაცები წერო რომ პირიქით კომფორტულია. ხო და გადაუწყვეტეთ რომ ხა გვერდი არ აგვევლო იმ თემისთვის რაც თქვენ ასე ძალიან გაწუხებთ. მოიწერეთ უფრო მეტი თქვენი მოსაზრება ამას დამემართებაში და დღეს ჩვენ ვეცდებით რომ ჩვენი გამოცდილება გაგიზიაროდე. ის ადამიანები საბედნიეროდ ამ ქვეყანაში ბევრი წყვილი არსებობს რომელიც ერთ სამსახურში წარმატებულად ხოთაშორის წარმატებულად მოღვაწეობს ალბათ ერთ სფეროში ერთ სამსახურში. კი, ნამდვილად და სხვათაშორის ჩვენი მეგობრები. ამისთვის გადავწყვიტე ჩვენი მეგობრები მოგვეწვია, ვინ თუ არა მეგობრები გაგიზიარებს. ასე თუ ისე იცნობს პრინციპში. ასე თუ ისე რატო საკმაოდაც იცნობენ. რა ვიცი, მე მგონი სახალისო საინტერესო იქნება მათი გამოცდილებაც, იმიტომ რომ ჩვენც და ისინიც ვლობირებთ, რომ წყვილება კარგი იქნება თუ საერთო ინტერესები გექნებათ და ერთად იმუშაოთ. ნუ ლობირების რა მოგასმენთ და როგორც ისე ჭეშმარიტ კარგ მასპინძლებს შეეფერება, ჩვენ გადავწყვიტეთ რომ რადგან ჩვენს ხშია, ნუ ისე დრო. ძარშია, მეშინია რომ მიკროფონში არ შევიდეს ჩემი კუჭი. შეიძლება და გადავწყვიტეთ რომ რაღაცა იცი რა ნახე ერთი აბა შედი sales lens-ზე და სხვათაშორის sales lens-ზე არაჩვეულებრივი უფართოესი არჩევანია სხვადასხვა უგემრიელის კერძების და როგორ ხდება ეს შეკვეთა მოგახსენებთ ამას ჟორა შენი კამერი თურთ მოკლედ მეგობრებო, არსებობს შეხვიდეთ. ესეთი საიტი SaySlendy, რომელიც ჩვენ ბევრ რაღაცას მაგრამ გამოგზაურებთ სხვადასხვა ფასდაკლებების სამყაროში. კიდე ჩვენ ამაზე უკვე რამდენჯერმე ვისაუბრეთ. მოდი ახლოს მოდი ნახე, აქ რა ხდება. მოკლედ არის ესეთი საიტი, არაჩვეულებრივი ინტერფეისით. ფანტასტიკური საიტია. ფანტასტიკური საიტია, სადაც შეგიძლია აირჩიო ნებისმიერი მიმართულება, რომელიც გაინტერესებს. აი მე ავირჩიე ხა ყובה, შევედი. და კოტე, აი უფრო რას შეჭამდი? მე რას შეჭამდი? ისე მე დიდი სიამოვნებით შეჭამდი პიცას. და განსაკუთრებულ და ვიცი რომ მეგულება არაჩვეულებრივი პიცერია სახელად მილანო, სადაც მოღვაწეობს ჩემი იტალიელი მეგობარი. ბონჯორნო ანტონიო, ჩვი დიამო, ჩელუა პრობლემა ანტონიო. ანტონიო, როგორ ახალ? იცი როგორ გულშემატკივრობს ანტონიო და ბოდიში რომ ვერ მოვედით შენ საღამოზე. მე გულშემატკივრობ ანტონიოს. შავთეთრი კაბი მის საღამო ქონდათ, შავთეთრი საღამო ქონდათ და შავი მოკლე კაბა იყო დრეს კოდი და შენ ქონდა ლაივი თუ რაღაც და ვერ წავა. სამწუხაროდ ვერ წავედით ანტონიო ტიამო. კოტე ცდილობს რომ დაამტკიცოს რომ ნამდვილად პოლიგლოტია, მაგრამ ნუ ცოტა უხერხული. რამდენიმე ფრაზა მისწავლე იტალიურად და მივესალმები ანტონიოს მის სამწუხაროდ მილანოს და იცი რა, მოდი უბრალოდ ჩვენ ხოლმე ანტონიოსთან ვერ დავრეკავდით, თორემ ნუ მოკლედ მე ვიძახეთ ჩემი გემოვნება. თაკოს და ოხოს გემოვნება ვიცი, ამიტომ მაშინ მიდი. ოხ რა დამშეული ვარ და ხო თემას რომ არ ჩამოვშორდეთ ისეთ რა არსებობენ წვილები რომლებიც არათუ სამსახურში ოჯახში ვერ უძლებენ ერთმანეთს ბარათის კოდი უნდა შევიყვანო და სადაც ბარათი დეს საფულეში ახლავე და ის საფულე მდებარეობს შენ ჩანტაში ჩემოსაყრელო რა უცნაურია რა პარადოქსია რა ჩემი საფულე ჩემი მეუღლის ჩანტაში რატომ ო ეს კარგი კითხვა არის იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საერთო ფინანსები ხშირად ჩემი ბარათები მის საფულეში აღმოჩნდება ხოლმე ნეტარატა გამოსავალი ფინანსები თითქმის გამორიცხულია რომ მისი ბარათი ჩემს საფულეში იყოს. ზირთად ჩემი ბარათებია მასთან აკუმულირებული. გავიშოთ მაგ თემას, ანუ რისი თქმა მინდოდა რომ არ გაწუხებს ეგ თემა თუ რა? რისი თქმა მინდოდა რომ არსებობენ წვილები რომლებიც არათუ ერთ სამსახურში ერთ სახლში ვერ ძლებენ ერთად და მე ხშირად მიკითხავს რომ კი მაგრამ რა გინდათ მაშინ ერთად რაღაცო მხართ ცოლქმარი რატომ ქვიათ თუ ესე გიჭირთ ერთ სივრცეში ტრიალი. ბევრისგან მომისმენია რომ არა, აუ ეხლა ჩემი ცოლი აქრო იყოს, მე დავიძაბე. ის გამოძახებულია, მალე მოვა იმედია, გავარკვიოთ რამდენი სტაფას. აი, აზრებს მიირებ განო, მე ძალიან მშიერი ვარ, მინდა გითხრა და მიფანტავ გონებას.
გაიხსენე რამდენჯერ გვიჩხუბია მე და შენ როცა გქონდა სარეკლამო კომპანია. და ბევრჯერ გვისაუბრე ამაზე. აკაც ვერ ვჩხუბ და იცი რა მე მithkoms ჩემი ოღლის რომ კი ეხა მე იქ დირექტორი ვიყავარ იდეის ყველგან დირექტორი ვარ როდესაც ეს მე და ჩემი ოღლის იმას ეხება ანუ თანამდებობრივი შესაძლებლობებს არა და რის თქმა მინდოდა ოხ ეს შიმშილი და ეს აზრების გაფანტვა ხო რაღაც ის თქმა მინდოდა აი იმის თქმა მინდოდა რამდენჯერ კი არა და ბევრჯერ მithkoms ჩემი ოღლისთვის რომ იცი რა ჩვენი თანამშრომლების სტანდარტებით ნუ მე კამათები ეს არ არის ისტორია მაგრამ მე მივხვდი რომ ადამიანები ხომ ყოველთვის ვკამათობთ არა როდესაც გვინდა ისეთი კარგი ჭეშმარიტების პოვნა იმიტომ რომ მხოლოდ კარგ ჯანსაღ კამათში შეიძლება იშვას ასევე ჯანსაღი ჭეშმარიტება ხო და რა რატომაც არა ვიკამათოთ კიდევაც უნდა არც უნდა ვიკამათოთ თუმცა სხვა შეიძლება კი არ არის კამათი ანუ სარეკლამოში გაყიდვები და ასე შემდეგ ბევრი ეს რა ქვია სფეროში ჩავდე სტრატეგიული სფეროები ჩემ მეგობრებს ჩავაბარე რომლებიც გარდა იმისა რომ ჩემ მეგობრები იყვნენ გამოცდილებაც ჰქონდა ამიტომ უკვე ხშირად იყო უმცირესობაში და მე უნდა ვთქვა შემოიკრიბა კრეატივ ჯგუფს რო ვაყალიბებდით კოტებს შემოიკრიბა სუმა მაკაცები და მოკლედ ეს გოგოები ბიჭებზე ჩხუბავდით ხო არც უმაგისობა იყო არა ხშირად ვთანხმდებოდით რაღაცეებზე გაიხსენე და ახლა ვთანხმდებით რომ ორივე ძალიან ხშია და ვთანხმდებით აგრეთვე იმაზე რომ აბა ეს შენ თუ არ იტყვი რაღაცას საპასუხოს ხო? არა, ჩვენ თანხმდებით იმაზე რომ არა, არ თანხმდებით. არა, ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცას ვთანხმდებით. პირველ რიგში შევთანხმდით იმაზე რომ მე ამ წეკრაზე გადმოვედი და წავყევი მას და ნუ არჩევანი არც კონდენ შემოთეკრანზე არ გადმოსულიყავი დღეს ეს გადაცემა არ იქნებოდა როგორც მინიმუმ იმიტომ რომ მეცოცხალე არ იქნებოდი იმიტომ რომ შენ რომ ამ წეკრანზე არ გადასულიყავი მაშინ მე უნდა გადასულიყავი ოღონდ იქ ის საქმე ხო ხო მერე მე უგნებოდი როგორც იკარი გადმოვიდა ფანჯრიდან მაგონ იკარს ფრთები კონდა მიყოდი იმის რომ ის მერე ძალიან მაღლა მოუნდა აფრენა და ის ფრთები არ მე რომ ამ წეკრანზე არ გადმოსულიყავი შენ გადახტებოდი პირჩებს თვალწი რა თქმა უნდა ხო და მე ხო პიარი მარკეტინგი ყველაფერი მესმოდა და ეხა გავხდი ცხოვრება იცხოვრებდი დანაშაულის გრძნობით რომ აი გადავსულიყავი ამ წეკრანზე და ცოცხალი იქნებოდი ეხლა ეს კაციო და საქართველოს თეატრს არ დააკლებოდი არა გაგიჟდა ძალიან შეეთყობა ის შემოსები იყო მართლა ძალიან შეა არა იცი რა არის ამ წეკრანზე რო არ გადმოსულიყავი ეგ ცალკე თემაა მაგრამ ის რომ თემას რო დაუბრუნდეთ ცოტა რა მე მართლა ძალიან ბევრი წყვილი მეგულება რომლებიც ერთად მუშაობენ შორს რო არ წავიდე კოტესთან ამღავი ცნობდი დეჩები და მამაჩემი ორივე არიან რეჟისორები და მე ფაქტიურად მათ გადაღების მოედანზე დავიბადე გავიზარდე და ძალიან ხშირად ხელჩართული ისე რო არ თქვი დიდი მადლობა ამისთვის ეს მაგრამ სხვა შეიძლება დეჩებს ტკივილები დაეწყო გადაღებაზე ბუნებრივია იმიტომ რომ მაშინ შენ მას მუცელში ეჯექი და იქიდან უყურებდი მოვლენების გამო. კი და ალბათ ამიტომ ავირჩი ეს პროფესია, მაგრამ ეგ სხვა თემა. მოკლედ, იმის თქვა მინდა, რომ კამათიც ხდებოდა ხოლმე და ისეთი კამათები ხდებოდა, რომ მთელი გადამღები ჯგუფი აშველებდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ შეიძლება. საერთოდ ესეთი მაქსიმალური მიდგომები მე მგონი არ ღირს, ხო რა? რადიკალიზმი, ხო, ძირს რადიკალიზმი, იმიტომ რომ ყველა წყულს აქვს თავის ურთიერთობები, თავის შეხედულებები, შესაბამისად, არ არის სწორი, რომ აი ესენი მალე დაშორდებიან თუ ესე გააგრძელებენ ერთ სამსახურში ყოფნას, ან ძალიან ცუდი ერთად მუშაობა, ან ძალიან კარგია. დაგვისაბუთეთ. კოდეთ, რამდენიმე გადაცემის უკან მოგიწოდებდათ აქტიურად, რომ დაასაბუთოთ ესა თუ ის თქვენი მოსაზრება რა. შესაბამისად, ჩვენ მე შევძლოთ, რომ რაღაც პასუხები გაგცეთ და ასე შე. ხო, დაასაბუთებულ კითხვას შეიძლება გასცეს ადამიანმა აგრე. ჩვენი ოპერატორის მაგალითზე რა ვიცი, ჟორ, შენი გოგო რაღაც ცოტა განაწყენებული ყოფილა, ხო? მაშინ რომ ჟორა, ნუ ხალხ სიმპათიური ბიჭია ჩვენი ოპერატორი ჟორა და ხალხს აინტერესებდა როგორ გამოიყურება და ვერ გავთვალეთ, რომ ის შეყვარებულ შეიძლება და ეს ყველაფერი წყენა და ხო სწორად თქვენ სტატუსი ხო? მე დაწუნებული რომ მის შეყვარებულს ეს არ წყენია, იმიტომ როგორ შეიძლება გეწყინოს, როდესაც კავს სიმპათიური შეყვარებული. თუმცა მე მგონი რა სიტყვი, ხო არ მოვიყვანოთ რაღაცა ისეთი ფუნქცია ხო არ მოუძებნოთ შენ გოგოს და ნაკლებად იდეური მას კამერა ხომ არ დავაჭერინოთ? კამერა გოგოს პროფესიით ვინ არის შენ შეყვარებული? ფარმაცევტი. ფარმაცევტი. ძალიან საინტერესო ისეთ დადებით და სახალხო ისეთი კეთილშობილური მაშინ როგორც არჩევნული გამოთქმა არ რუსებს когда гарани идёт к магомеду тогда магомед идёт к гаре ту შემიგულ არ მოვაჩვენეთ ჩვენ ვეს თუმრო ჩვენ გოგონას ერთხელ მოვაწყოთ მაგის მოწყობა ფანტასტიკურად მეხერხება დამერწმუნე რაღაც არის ისეთი კრეატიული ხორცილებს ორგანიზებით მოვაწყოთ როგორ არ მახსოვს იმდენი ხორცილი გავაკეთეთ იმდენი ხორცილი გავაკეთეთ და ის ადამიანები დღესაც ერთად არიან და სულ მადლობებს გწერენ ბავშვების ნათლობასაც გწხვენ კი ოღონდ რო არა გქოთ რა ყოველას მოუნათლავდით მე მგონი ის დრო არ შევისვენოთ და დაველოდეთ პიცას დარწმუნებული ვარ მალე მოვა და თან შემოგვიერთებიან ჩვენი მეგობრები მსახიობი ვახტანგ
ბახო კანდელაკი და ჩემი მეჯვარე, ჩემი უსაყვარლესი ბავშვობის და აკვირის მეგობარი, ჟურნალისტი თამარა ასათიანი და სხვათა შორის მეგავაცანი ერთმანეთს ეს ორი ადამიანი. დიახ, დიახ. ჩემი წვლილი შევიტანე. დიახ, დიახ, თავის წვლილი შევიტანე. მეცმაგ არა ერთი ის ჩაგული. ერთი აგური შევიტანე. დადებული მომდა. წინ წავედი და ველოდები მას მერე რომ რაღაცა წინ დამხვდება, მაგრამ სად არის არ ვიცი, კიდე მის მოლოდინში არ არის. ფუღრობ ამასაც ფუღრობ და. მოკლედ ორი უსაყვარლესი ჩვენი მეგობარი. დიახ, და მე მარტო მაინტერესებს მათი მოსაზრებაც. კი, ბევრი გვისაუბრია. ბევრი გვისაუბრია, თუმცა საბედნიეროდ ამ გადაცემამ რა მოგცა ჩვენ კარგი, რომ მე ძალიან დიდი ხანია ეს ადამიანები მართლა არ მინახია. ერთადერთი თაკოს გადავეკვეთე, ცოტა ხნიცი რატო მას საქმე ქონდა მოვიდა რაღაც ინტერვიუს ჩასწერა. არა, მანამდე შენ ლაივზეც იყო მოსული, როგორ არ ქცია. არ თვალი დამინახე ჩემ ლაივზე. შენ რას დაინახავდი, ნერვიულობდი. ხო, ეგეც არის. აა, ბოლო ლაივზე ხო, მე ხომ არ გავარდი. ბოლოზე არა, პირველა. ასე ვარ ფიქრებში ვარ, გავარდი თუ არ გავარდი. ჯერ და აი მაგით რომ ვერ ჩამოყალიბდი რომ ლაივზე იყვნენ რომელზე არა, მაგრამ პირველზეც იყო თაკოც და ვახლოს და კი ბოლო. მამაღლა გულშემატკივრობდნენ. 95-19 უნდა დაამესიძოთ ჩანამ ჩვენ რეკლამაზე გავალოთ და შემოვალთ ამ მონოკლში უნდა დაამესიძოთ და თაკოსთან დავახოს ერთად დავბრუნდები. თაკოსთან დავახოს ერთად დავბრუნდები და ვისაუბრებ ბევრ საინტერესო თემაზე. და საბედნიეროდ ხო, საბედნიეროდ ამის საშუალება ჩვენ გვაქვს რომ ვისაუბროთ ერთმანეთს, ვისაუბროთ, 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 ესაუბროს, კარგი, არ არის ცუდი ფილმი და მოკლედ დაგიბრუნდები გაჭრა, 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 გაჭრა. და დაგიბრუნდით, რა თქმა უნდა, აბასაც წავიდოდით. თქვენ გარეშე ჩვენი ყოფნა არ გამოვა და შემოგვერცნენ ვახო და თაკო, მსახიობი ვახო კანდელაკი და ულამაზესი ჩემი მეგობარი და ჟურნალისტი თამარა ასათიანი. თუმცა ამ ეტაპზე ვახო ცოტა უღალატა თავის ესე იგი პირვანდელ პროფესიას. იხმობს ეთერი, იხმობს ვახოს ტელევიზიებმა. აა, ეძახი. ჩვენს დამთავრებინი ძალიან გთხოვთ. მე თქვენი ადამიანები სტუმრად რომ მოვიდე, გაგაწყვეტინე. არ მოდიხარ და. არ გვიძახით და. გეძახი. არა, სწორად დაიწყე და იმიტომ არ მიღალატია, მაღალატებინეს. არა, ყველაფერი იქნება. ვათქმევინოთ, ყველაფერი ვათქმევინოთ, რა როგორ და რანაირად და ანუ ესენი არიან ჩვენ მოგეხსენებათ ყავს მეზობელი არხები, რომელთან დაჭრილებდი თანამშრომლობთ. ერთ-ერთ მეზობელ არხზე მიყურებთ კიდე ეს მე სوار ხოლმე მივივარ იქ და მღერი როგორ ვინამუსო და თქვა რომ მღერი, მაგრამ ნუ ნინი რომ მღერის მე ფონს უკვნი ყოველ შემთხვევაში და ასევე სხვა უკვე სხვა მეზობელი არქის წარმომადგენლები არიან ახლა ჩვენ წინა შეიმყვებიან ვაყო და ზე ვართ 4-5 ცოტა გაურემონტებელია მაგრამ ეს ხოლმე შეიძლება მოხდეთ ფერი არის ფერი იყო კედლები და შეცვალა და სტაფილოსფერი არის სტაფილოსფერი ეს მსგავსები მე არის მე არისო ალისფერი სტაფილოსფერი ალისფერი და სტაფილოსფერი ერთი და არა ერთი ის ცოტა ღია. ანუ სად გახნა ნახი ალისფერი ერთ მითხარ. მე მქონდა ალისფერი. ალი რო აქვს რა ნახი? ალი. ალი. კარგი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაა, მეგობრებო, ესე იგი ცოლი და ქმარი ერთ სამსახურში რამდენად რა როგორ რანაირად კი თუ არა. აბა დაიწყეთ. დაიწყეთ. მე რა დავწყო კი? იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში კი გამიგია რა თქმა უნდა რომ ამბობენ რომ რაღაცა ცუდია. ჩემამდეც მოსულა და არ გინდათ მაინც რა ვიცი. არ გირჩევთ. არ გირჩევთ ბავშვებო. რა ვიცი ხა მაინც არ არის კარგი ჯობია მოგენატროთ და მე რა საქმე. ჩვენ იმდენად ვერ მხედავთ სახში ერთმანეთს. სამსახში არა მართლა ძალიან გრაფიკიც ისეთი გვაქვს რომ მე დღის პირველ ნახევარში ვარ სამსახურში თაკო დღის მეორე ნახევარში. შენ გაფიჭა სამსახურს თაკო მე რაკეთე ტელეგრამი და ახლოსი. არა, ნუ ხელს უწყობ რომ ამათი საქმე საერთოდ ჯამში გაიგო. ანუ რუხი კარდინალი ოჯახში თამარა, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენ თუმცა. იცი რა, აი ხა მართლა ეს სერიოზულად რომ შევხედოთ ამ რეპლიკოთ ესე იგი შენ ფრაზას. ამ საქმეს რომ სერიოზულად შევხედოთ, მართლა ერთი ფრუ ძალიან კარგია ეს, რომ შესაძ ცოლქმარი ერთ სამსახურში არიან. გაჩენ ცოლქმარს კიდე. რა ურთიერთობა აქვს სახშიც? ო, მაგით დავიწყე მეც რომ ზოგი თქვი სახში კარგი ურთიერთობა და მეგობრები არიან პირველ რიგში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ცოლქმრისთვის. როგორ დაგებული საუბრებს თოჯენი? აკადემიურად, ანალოგიურად სამსახურის ყველაფერი ძალიან კარგად არის. რა შეეხება სტაბილურობის კუთხით, ცოტა რთულია, იმიტომ რომ ოჯახი მოიხსენება თან ახალგაზრდების შექმნილი ოჯახი, ცოტა ისეთია, რა ხრებზე გადადის ძალიან ეს მაგრამ ჩვენ ახალგაზრდებს გვიმაგრებენ მხარს არაჯობებიან და ბაბუა ვახო. რა თქმა უნდა, ეს 200 არასებს და მატერიალურად არა მატერიალურად თან ერთად ვამბობ ამას.
იმიტომ რომ საქართველოს ვიცით რომ ცოტა არასტაბილური ქვეყანაა და ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ის რომ სამსახურს იხურება რაღაც კონკრეტული სამსახური ტელევიზიიდან გამომდინარე პროექტი იხურება და როდესაც ერთ პროექტზე ადამიანი ხო ცოლქმარი ავტომატურად ორივე უსამსახუროდ. ჩვენ შემთხვევაში იყო ეგრე. ზეში მუშაობდი მაშინ. დაასახელე კომპანია. არა, დაასახელოს, კაცო რა. დაასახელოს, კაცო რა პრობლემაა. და გამოიქცა ესეც. მე მუშაობდი ძალიან დიდი ხანი და ეს სხვაგან მუშაობდა მაშინ და ვერ გაძლო ეთყობა ჩემს გარაშში და გამომივარდა, მომივარდა და დამიჯდა და ეგრე რომ დაიხურა ცოტა ხანში დამრჩით ორივე მერე ესე. მაგაზე არ კითხოთ, არ შემიძლია. აიდიაში ხოლმე ჩვენ კოლეგები გამოდივართ უკვე ჩისტა იმით რომ ვამბობ ამ რო ოკუპანტის ენაზე რაღაცა გაჩერდი რა ეხლა არ მითხრა რომ შენც ეგრე უყურებ თორე ბალიშებს დაგიშე კულტურა ეროვნება არ უნდა გააჩნდეს ძვალი ძვალი შეიძლება ძვალი ქართულსაც და რუსულსაც და იტალიურსაც და მშვენივრად ხო და რისი თქვა მინდოდა იცი მაინტერესებს რისი კითხვა მინდოდა რომ რამე ბერკეტი გაგვაჩნია ეს ამ შემთხვევაში ხო მე მაინტერესებს უცებ ჯვარი წელია და რაღაცა სადმე ხე იპო პინოქიო პინოქიოს მიაკაკუნე ხის არის დავიმტრევი მოკლედ ჟორა მიაკაკუნა მადლობ ჟორა მამერ გავიგეთ მაგრამ გეუბნებით რომ მიაკაკუნა და ხო რის კითხვა მინდოდა ანუ რომ რამე ბერკეტი გვაქვს იმის რომ აი როგორ უნდა მე მუშაობდი ერთი პერიოდი მეცხრე არხზე და ისიც ეს უცებ მოულოდნელად დაიხურა ხო უხსოვარ დროს მაგრამ რაღაც სამთვიანი მეც ქუჩაში დავრჩი ჩემებიც ხო იცით ჩვენ ყველანი და რაღაცა სამი თვის ანუ რაღაც კომპენსაციის აგით ანაზღაურება გადაგვიხადეს და აი ძალიან საინტერესო აი ძალიან საინტერესოთ მიმოიხილე ასე ვთქვა ჩვენი ხო იმიტომ რომ მე და შენ თეატრშიც ერთად ვიყავით წლები კი ბატონო ტელევიზიაში ერთ საქმეს შევეჭიდეთ ასე ვთქვა წამყვანი სამპლუა მოვირგეთ ჩვენ გვიწევს ანუ მეც შენც თაკოსაც განოსაც და ახალგაზრდობას უწევს რა ჩვენ თაობას ძალიან ხო აი ლავირება მოახდინოს პროფესიის აბა როგორ გინდა არ არსებობს საქართველოსში პროფესია ერთი თუ მართლაც ძალიან მაგარი არ ახარ და ჰაი კლასის არ ახარ რომ ერთ პროფესიას მიყვე ესე ბოლომდე ერთი აპოქტიდან ბეპუქტამდე გაყო რა თქმა უნდა იღბალიც არის ძალიან ბევრი მარტო ჰაი კლასი იმდენი ჰაი კლასია ესეთი რა არის მაგრამ ვერ პოულობ გიჟივით ჰაი კლასურა ძის რა აი თეატრალური უნივერსიტეტის მაგალითი რომ მოვიყვან ჩვენ დროს ინსტიტუტი იყო მე და უნივერსიტეტი ჩვენ რომ დავამთავრეთ მაგალითად კურსი რომ დავხვდეთ ხო მეოთხე კურსი სადიპლომო რომ ვითამაშეთ იქიდან ჩემი ჯგუფიდან მხოლოდ და მხოლოდ სამი ადამიანი მოხვდეთ თეატრში და ესეც აი ითვლებოდა რომ აი მაგარი კურსია იმიტომ რომ სამი ადამიანი მოხვდეთ თეატრში ხშირ შემთხვევაში უწევს მსახიობს შეითავსოს სხვადასხვა პროფესიები. ეს არ არის მარტო მაგალითად რომ იყოს ტელეწამყვანი, ეს არის იგივე საბავშვო გასართობ ცენტრებში მუშაობენ და ისე. ჩვენი მეზობელი მაგალითად რომელიც მსახიობი არის, შენი კოლეგა და პარალელურად გაკეთებს. ხო, არა, ეს ძალიან კარგია და თემას რო დაუბრუნდეთ, ხო, ის არის ოჯახს, როდესაც ხმნი პასუხისგებლობას იღებ ძალიან დიდ საკუთარ თავზე. და ყველაფერი უნდა შეძლო იმისთვის. ეს აღარ არის, რომ ხა მე მეგობრებთანთან უნდა წავიდე დასასვენებლად ამისათვის. მოდი ახლა დღეს მე წავიმუშავე. ხო, ანუ გიწევს ყველანაირად და აი კოტემაც აღნიშნა, რომ ეს ბერკეტები არავითარი არა გვაქვს. მე თეატრიდან აი ეს წამოვედი, გამომიშვეს უფრო სწორედ, არავითარი მიზეზი არ დაუსახელებიათ, რატო გამიშვეს და ვერც ვერაფერი არ კითხულობ. იცი რა არის? ალბათ მოვად რომ ვიკითხო ამ ყველაფერს, იმიტომ ამ ეტაპზე ალბათ არც მე არ ვამზად რომ შეკითხებზე პასუხი გავცე და არც ისინიანიან ჩემ შეკითხებზე პასუხები გასცენ მზად. ალბათ მოვად რომ ამაზე ვიკითხო, იმიტომ რომ მართლა დიდი ნოსტალგია მაქვს და მართლაც რომ საინ ესე რა ქვია. არ ვიცი, ალბათ მოვად რომ იმისი რომ რაღაცები რაღაცებს დავამტკიცებ. ეხა ახალი შრომითი კოდექსი რაღაც ჩავიხედე ამ შრომით კოდექსში და რაღაცა ახალი ისეთი ნიუანსები გაჩნდა, რომელიც მსახიობებს არ ამარტო და სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს უკვე დამკვეთთან, შემკვეთთან და ასე თქვა დამსახებელთან უკვე შეკითხვები შეუძლება გაუჩნდეს და უთხოს რატო მიშვებს სამსახურიდან თუ არავარ. არა, ერთერთი ეხა ეგ კოდექსში ისედაც იყო, მე და სოფოც თუ შევეხეთ არ მახსოვს მაგ თემას, მაშინ დასაქმების თემა რო გქონდა, ანუ ეგ კონტრაქტში იდება ყველა ვარიანტი, რომ დამსაქმებელი ვალდებული ერთი თვით ადრე გაგაფრთხილოს და თუ და კომპენსაცია დასაქმებულის ტელევიზიის კუთხით. ტელევიზიის კუთხი ძალიან რთულია. ტელევიზიის კუთხი თარიღში შემთხვევაში თქვენ არ ვიცი როგორ გაქვთ კონტრაქტები გაფორმებული, ეს არის სეზონის კუთხით გეფორმდება, ხო? ანუ ტელევიზიაში წამყვანი იწყებს მუშაობას, მას უფორმდება სეზონური კონტრაქტი, ხელშეკრულება და ის სეზონის შემდეგ ეს რეიტინგები ისა ეს რეიტინგები სამწუხაროდ აღარ აქვს. ვიმიგებთ ვინ პირველზეა, ვინ მეორეზეა, მაგრამ ამას ლოგიკურად ხვდებით, ვინ როგორ ადგილზეა და როგორ მიდის სატელევიზიო
Pizza, Commentaries are what I tell them pizza. Man, I get to give you. Ანუ კამათთან დაკავშირებით ვამბობ იმას, რომ მთელი ცხოვრება რაზეც ვჩხუბობთ, სუ არის ეგ თემა ზუსტად კამათი. იმიტომ რომ მე ვგეშდები კამათზე. აი, ჭკუა მეკეთებ, იქ იწყება ჩემთვის ყველაფერი და ეს ვერ იტანს. აი, ყველაფერს მითმობს, ოღონდ არის კამათოს თუ რაღაც და ჩვენ ძირითადად კამათი როგორ არ მიყვარს, მაგრამ თაკოსთან კამათი არ მოგვიდებს. არა. მოგებაზე არ არის, მოგებაზე. ეს იგი მოგებაზე. გემრიელესია. ძალიან გემრიელია. ეთვალებზე გატყობრო ძალიან გემრიელია. მე მას ვერ ვიღებ, იმიტომ რომ ჩამოვიდა და გამიდი რა. რომელი აიღე შენ? ეს ავიღე. კამათი იცი რა არის? ხსი შემთხვევაში ხა ოჯახი სხვადასხვანაირია, ხო? ანუ სხვადასხვა ადამიანები ვართ. ხა შენა კოტე, კამათობ, შეიძლება ჩუბობ კიდევაც. არა, მხოლოდ კამათობ, ხოცავთ ერთმანეთს. ხოცავთ ერთმანეთს. ო, მე ძალიან ხშირად მიჩნდება ექსურვილი, მაგრამ არ მაძლევს დედასფიცა ვარ საშუალებას. მართლა. ანუ თაკოდა ვახო. კანდი ერთ ოთახში იყურეშებოდი. ანუ ფაქტიურად მე და კოტემ რო შევქმენით ოჯახი, ზუსტად მომავალ წელს არც კი შექმენით თქვენ, ხო ესე იყო? Ანუ ფაქტიურად ჰენ ორსულოთი ყავი. ხა, ორსულოთი ყავი, ანუ 6 წელს ითვლიან თანაცხოვრების და დავიჯერო 6 წლის განმავლობაში შეყოველთვის არ მოგცა, არც ერთხელ არ მოგცა საშუალება რამეზე გეკამათაც. ანუ გიჩხუბიათ ესე? არ მიჩხუბია როგორ არ მიკამათია, მაგრამ ყოველდღიურად შეიძლება ადამიანს მიცეს საშუალება რომ იკამათო. ეს ყოველდღიურობა. როდესაც აღმოჩნდა რომ შენ იდეალური ხარ და არა, იდეალურობაზე არა, ის ნუ მაგას ვეჩხუბები რომ გამაძლეს რომ იდეალური ხარ შენ. მე სხვა კუთხით შეიძლება რაღაცაზე პრობლემა მქონდეს და თაკო სხვა კუთხით მქონდეს. ანუ მე მაგალითად რაღაც შეიძლება არ მეყვარდეს, მაგრამ ამაზე კონკრეტულად რაღაცა არ დავიწყო საუბარი და უბრალოდ მივანიშნო ის რომ მე ეს არ მომეწონა. არის ადამიანების კატეგორია რომელიც არ შეიძლება მზერით დაანახო ადამიანს რომ ეს არ მოგეწონა. აჰა. და ეს აღიქვა. ანუ მზერით ო მე მზერა ხდება თაკო უსიტყვოდ ყველაფერს და შენ თუ ხდები მზერით მე სამე თვალი რომ მოქვი აი შენ თუ ხდებიო შენ თუ ხდები მზერით თაკო რომ გადმოგხედავს უკვე იცი რა არ შეგეშალა კი როგორ ვარ მე რატო არ ვსწორებ ხოლმე მე სხვა საკითხს სხვაგან გადავიხილოთ არა პოზიციებში ა ყველაფერზე ვაპარაკოთ რა ქვია დავაი რომ მივაყენეთ კედალბა კარგი ჩუსტები და ხალხი მოიტანეთ ვახო აკავარ ნუგეშინი ეხლავენ. ოდე რაღაც და ზა. მადრობა, ორი წამი ვახო ეხლავენ. და ის რაზეც ახში? ეს ანტონიო შექვილი ეს არის? სი. ანტონიო რა საყვარელია. განსაკუთრებით არ გამინე შინაურულად ეს ოფიცერი მაგრამ. მოხეთ. ხო იტალიურ აფასო. უი, ხო და სუ დამავიწყდა გილოცა. რას? ძალიან მაგარი ამბავი გავიგე შენზე. ფილმზე გეუნია, გამენდო. მაგარ ჩალენჯერ ბოლომდე ვათქმევინო. პროფესიულ ამბავში ძალიან გამიხარდა. ეს მეც გამიხარდა ძალიან. ოი, ისე გამიხარდა, მაგრამ ზუსტად ვიცოდი. იცოდი? აი, ზუსტ ხო გეუბნებოდი, ხო? მაგრამ ეკონდა ნამარხი. ხო, გაიგოთ და მითხრა. ოი, ისე ამათ ამ პადრუგებს ეკა. ეს აღარ ხედავ ესე. კი, კი, მე მჯერა სხვა შეიძლება ამეთ სიზრების და რაც ვიცნობ თაკოს იმ დღიდან მოყოლებული, სულ ეს განოს და თაკოს ამბავი რომ ვიცი, სულ რაღაც სიზრებს ხედავენ და ძირთან ხდება რაც თავარია და თუ გინახი აქ აი იცი როგორ ზუსტად ვიცოდი აი ურთიერთობა ღამის პირველის მერე აი ფანტასტიკური ურთიერთობა ორივეს ეძინება მარც ერთი არ ხმობს ანუ სტოპი ძილს კი არა და სიფხიზლეს სხვა შეიძლება აი ბავშვებიც და უკვე ხალს გვიშ
უკვე უგრძნობ ხოლმე. სატანთან მარჯვნე მიორდება მარ. ბავშთა როგორ არის ხა ვინდგება? ეს ხო არიან წყვილები რომ ინაწილებენ რომ აი ნახევარი შენადექი აი ორი დღე შენ გაათენე ორი დღე ესე იყო თქვენთანაც ერეკლე რო პატარა. არა ერეკლე გვაძლევდა იმის საშუალებას რომ ჩვენ ორივეს კარგად ან დაგვეძინა გამოძინებულები ამ ხო ანუ მაგრამ ხრე თქვენთან ოჯახში ხო საერთოდ ძილის პრობლემა მოქვს. კი იმას უკვე სუგვეძინება პირადად მე სუმეძინება. აი აი მაგაზებს ხუჭობა ძირითადად სულ აღარ მართლა, აი, საჩხუბარი თემა, ესე სერიოზულად არ გუჩხუბი არასდროს 6 წლის განმავლობაში რამე თემაზე რა, იქა ხდები აი რაღაცა, ხა ხო იცი. მაგრამ აი ეს რაღაცა პატარ-პატარა ჩხუბები არის ძირითადად მაგაზე რა, აი რა ჩხუბზე, ჩხუბზე გამოჩინა ისევ სამსახურის თემას რო დაუბრუნდეთ, ანუ ცოტა მოშორდით. ქონია მომენტი სამსახურში რა, აი ისე გამწარდი რაღაცა ვახოს აქცია. ან პირიქით ჩვენ თუ ქონია დაასერი და თქვი. ანუ რომ აი რაღაცაზე ისე გაბრანდი რომ მაგინდა რომ იჩხუბა, მაგრამ აი ის გბოჭავს რომ სამსახურია, მაინც ხუები გიყურებენ, რაღაც ეგეთ მომენტი ყოფილა თუ? ანუ კი, ოღონდ ანუ სამსახურიდან გამომდინარე არ გაუბრაზებო. აი დამოუკიდებლად, მაგრამ სამსახურში ვარ და აი ვერ ვიღებ ხმას თუ რაღაცა, რომ ეხა აქ აქ როგორ მოვაწყო სკანდალი თუ რაღაცა. ქონია მაგას საჩი მე რაღაცა ძალიან ტიკტიკებს. შეიძლება დარიგებული ხო არა? არა, საყვარელო არა. რაღაც მეკითხა. მე სახლში მივდივარ. არა, ჩვენი სამსახურში ხა დიდ რო გითხრა, დიდი შეხება გვაქვს ერთმანეთთან, ანუ შემოქმედებითი კუთხით, ანუ მე წამყვანე ვარ თაკო სიუჟეტებს აკეთებს და არა გვაქვს ისეთი შეხება რა. როას კონკრეტულ თემაზე შეიძლება ვიკამათ. ხო არა, ესე გადაკვეთა არ ხდება ძირითადად. პირიქით ძალიან კარგია, როდესაც ეხა, აი მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია, რატო არის ხობე ხშირ შემთხვევაში პრობლემა ცოლქმარო ერთ სამსახურში მუშაობს. აბა. გინდა გითხრათ, ჩემეული ვერსია. რატო პრობლემა? ანუ შენ მაინც თვლი რომ ვერსია პრობლემა არის? ჩემთვის არა, მაგრამ საზოგადოებაში ეს პრობლემა არის. იმის გარდა რომ ერთ როლად სამსახური შეიძლება დაკარგო, არის მეორე ვარიანტი ეჭვიანო. აი ძალიან სერიოზული ამბავია იქ. რატო ერთად თუმუშაობენ პირიქით ნაკლებად არ უნდა ეჭვიანობდნენ? ხო და იმით არ უნდათ მეთქი რომ ერთად მუშაობდნენ, რომ ბიჭი იქით დაძრებოდეს, გოგო აქით დაძრებოდეს. არა მაგრამ არა ჯობია წავიდნენ და იჯრომიალონ, მაშინ რაღაც უნდა მაგას. არა არის ეს მომენტი, ხა როდესაც ახალს წუთაი მე მენიშნა გინდა გინდა იპრანჭები მივხვდი რასაც ამბობ არა გაენე მე რა მენიშნა ეს იმისი უბრალოდ პირველი ნათქვამი მენიშნა მეც მივხვდი რა თქო მაგრამ აი ის რომ სამსახური ორივე მდატოს ანუ შეიძლება მოხდეს რა რომ დავშოთ ჩვენ შეხოვეს მე და ჯენში თქვა თუ ვერ კაჩავშენ და ვკაჩავმენ ნუ როგორ ძირდადება კანო როგორ დამიფახოლე ეს კარგი ვერ ვკაჩავ მე და კაჩავშენ ანუ და მე ვერ ვკაჩავ ვერ მაყოფილები დავუშვათ რაღაცის მოთხოვნილებებს ანუ და არ ვჯდები პარამეტრებში და მოკლედ მე გამიშვეს და აი ამ შემთხვევაში რა საკეთებს შენ როგორ სოლიდარობაზე საუბრობ ხო მე მგონი ეს იყო სოლიდარობა გავისთავთ ეგ ხა ალბათ მე და შენ გვაქვს ეს გამოცდილება ანუ ესეც მე გამომიშვე სამსახურიდან და არა ეგეც აგვაქვდა ისიც აგვაქვს რომ მე ვიჩხუბე უფროსთან მოდი ანუ მე ვიტყვი კოტე მე მივიყვანე სამსახურში მაშინ მოუყვეთ თავიდან ბოლომდე ყველა რა ძალიან კარგად ვიცნობთ, იყო ერთი ჩვენი პრეზიდენტის სახლი არჩეულები. ყოფილი ვინ რას მიხვდება ხა რას ვამბობ? ყოფილი. მე რა ზეგნი იყო. ერთ-ერთი ყოფილი პრეზიდენტის და ერთ-ერთი ყოფილი ანუ შე არ გვინდა და კონკრეტები ხა ვახ. ედუარდის დროს. ხო, იყოს ედუარდის დროს და ზვიადი ჯობია. ზვიადი ჯობია. და მოკლედ დავაწყობ ახო, ანუ კოტე წარვადგინე ჩემ უფროსთან, იმიტომ რომ მე კარგად მოვეწყე, ასე ვთქვათ. და კოტემ მოვიყვანე მოკლედ სამსახურში. თავიდან რაღაც კარგად ვიყავი, თუმცა მე და ჩემ უფროს ქონდა უთანხმოება მენტალური, მატერიალური და ასე შემდეგ და მე წამოვედი სამსახურიდან და კოტეს რა უნდა ექნა ხა კოტეს უკვე ებარა რაღაც ეს წამყვანი თანამდებობა, თუმცა მე რო წამოვედი რამდენიმე გოგონა გამომყვა და კოტეც რა თქმა უნდა ადგა წამოვიდა. მიუხედავად იმისა რომ უფროსი ეუბნებოდა ის ადამიანი ეუბნებოდა რომ დიდ შეცდომას უშვებო, არ უნდა წახვიდეოდა. რა თავხედი ხა ცოტა ხოლმე? და ჩვენ დროს ფიზიკურად ვერ ჩერდება. უკან წამოვყვა ესეც ფაქტია. ხელ გამოაყოლეთ იმ ნახევარი გაყოფილების მიღმა კიდე რაღაც ლეპტოპი. ეკონომიკო არმიკური ბაზაც წამოიდო და იწურება. არა, იცი რა მომენტი, ეხა აი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ეხა რა სამსახურში რა ერთ-ერთი პრობლემა რატო ახლა? როდესაც არიან ხო რაღაც ისტერიული მენეჯერები, ხო? როდესაც აი რამდენი წკინდა? ხო, აი რაღაცა კივის, წივის და სატელევიზიო სივრცეში ხა პროდიუსერი თითქოს თუ არა და შენ არ გეწინოს ჩემო 50% ცოტა ისტერიულები არიან. ძალიან ძვირი გაწონასწორებული პროდიუსერი ყავს. ანუ არა საინფორმაციოს კუთხით ვიძახენ, საი ისტერიული აქვს, სტრაფათ უნდა მოიტანო ინფორმაცია იქ დროზეა ყველაფერი დამოკიდებული და რაღაც შემოგელანძღოს ადამიანი ხო წამყვანი. წამყვანი და თანამშრომელი ცულერთია. ეხა წარმოიდგინე რა რომ შენ ხარ ნიუსრუმში სიტყვაზე ვიძახი და შენ და განვხარტ
კორესპონდენტები რა განომიდის მაგალითად კულტურის რაღაც ბლოკის გას მოსატანად ან რუბრი იმისი რა ქვია თემის შენ მიდიხარ ეკონომიკის ბლოკის რაღაცა სიუჟეტს მოსატანად და უცბად განოს დაუწყო ვიღაცა მჩხუბი ანუ მუჭიყბაში ხო ანუ უკვე პრობლემაა კი პრობლემაა მაგრამ შენ რო სახში იჯდე შეიძლება განო მეს ისე გაატაროს ეს ყველაფერი. რომ შენ არც მოგიყვეს. რომ შენ არც მოგიყვეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეგრე ბევრჯერ მომხდა რა, ანუ როდესაც იქ ეგრეც უნდა იყოს დასული ადამიანები. შენ პრინციპებზია, გესმის კაცურ მომენტზე, რომ ხა შენ ხვალწინ შენ შეურაცხყოფა შეიძლება ის იყოს პროფესიული შეურაცხყოფა, ან პირადი შეურაცხყოფა, ამ ზრდის რა. შეურაცხყოფას არ ვაპატიებ არავის და შენიშნა თუ ჯანსაღია და აკადემიურად ვიღაცა დაუძღო. ნუ ეხა რა თქმა უნდა, თავის თავად ძალიან ლოგიკური დაგუნებრივია, მაგრამ ძირითადად არ ხდება ხოლმე. ეს აფექტურ მდგომარეობაში აკადემიური შენიშვნებია. ანუ ცოტა პრობლემურია რა. პრობლემა. საერთოდ ანუ ამ კუთხით არის ეს პრობლემა ცოლქმის ერთად მუშაობა. ამ კუთხით არის, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ძალიან გაგვიმართლა, იმიტომ რომ ამ კუთხით არ გვიწევს ამ რეჟიმში მუშაობა ჩვენ რა. აქედან გამომდინარე კომფორტში ვარ. ჩვენი პროდიუსერები და კარგი ადამიანები. ანუ პროდიუსერებშიც გაგვიმართლა რეალურად და სამუშაო რეჟიმში. რა თქოს მოუწიოს სამსახურის დატოვება, სიტყვაზე მომბობ. რაღაცა მიზეზით, ანუ რაღაცა უთანხმოების მიზეზით, ანუ შენ როგორ მოიქცე? არა, კი არა, მოიქცები, სადმე დამა. არა, არა, არამეს გამოფანო. შენ როგორ ფიქრობ? როგორი უფრო სწორია, როგორი საქციელი უფრო სწორია, როგორი გამახურა? მიზეზი რა, მიზეზი რა, მიზეზი რა იყო ეს თუ იყო ადამიანის მაგალითად შეურაცხყოფა და თაკუმა ამიტომ გადაწყვეტა, რომ უნდა წასულიყო. მაგრამ ეხა ის თუ და ანალოგიურად იგივე ვარიანტი ზუსტად რომ ეხა ვახო თუ აი რაღაცა ამბავი მოხდა და გაეთრი ეხა აქედან და მეორე დაკ შემოსული აღარ დაგინახოთ. თემით გააგდეს, ნუ რა თქმა უნდა ეგრევე ჩავიცმევ და ვიხურავ თავზე. დავუშვით ეგრე კი არ რომელიმე, აი როგორც ზოგადად რა ურჩიოთ ჩვენ მაყურებელს, ანუ დავუშვით კი არ გააგდეს რომელიმე, ან დავუშვით აი ან მე ან განს ან შენ რომ ვიღაცას უთოს დილობენ იცი რა ის შენ არ ჯდები ამ გადაცემის ფორმატში რაღაცნაირად მე ვერ მოგიაზრებ მაპატია რომ შეცდომა დავუშვი და მე ამის გამო შენ რა თქმა უნდა კომპენსაციის სახით აგინაზღაურებ ყველაფერს და ბოდიშს გიხდი მაგრამ დამეწუნე რომ მე შენ CV-ში არ დავწერ იმას რომ შენ ამ ფორმატში არ ჩაჭიქი უბრალოდ რაღაც რაღაც რა და ძალიან ისე თავზიანი ფორმით ერთ-ერთი გაისტუმრეს მეორემ რა უნდა ქნას უნდა დარჩეს თუ წავიდეს ალბათ უნდა დარჩეს რომ გაჭიქი რამდენად დამოკიდებულია? ფინანსურათაც და გააჩიაი, რამდენად შეურაცხყოფოდ მიიღებ ამას რა, ანუ ეხა ხო გასაგები, ანუ ბევრჯერ გქონია რომ აი ძალიან რაღაცნაირად გესაუბრებიან, მაგრამ ქვე ტექსტს ხვდები რა არის და აი ცოტა არასასიამოვნო მდგომარეობაში ვარ. თუ შენთვისაც ეს ძალიან ჩვეულებრივად მისაღებია და აი რაღაცნაირად შეურაცხყოფად არ იღებ ამ ყველაფერს ხო? მაშინ რატომაც არა ჯანსაღია ეხა და ნუ არ ჯდები რა და ხო და აი თაკო ბოდიშო გაწყვეტილი. ანუ როგორი ვარიანტიც შეიძლება იყოს რაღაც კონკრეტული პროექტი. რაღაცა პროექტი დიდი, სადაც არიან ცოლქმარიც და კიდე სხვა დანარჩენი მეგობრებიც, რომლებიც ერთად მუშაობენ, ხო? აი სიტყვაზე ვიძახ თქვენი პროექტი, ხო? და შედა განო წამყვარები ხართ, მიყავთ, ხო? გადაცემა და უცბად ეს პროგრამა ამოწურა თავისი რესურსი, რაც აქვს, რაღაც ერთი სეზონი, ორი სეზონი, 10 არ აქვს მნიშვნელობა. და კომპანია შენ გთავაზობს ეგეთ რაღაცას. მაგრამ შენ დარჩი და შენ წადი. ხო, განოს რომ მე ვიწყებ ეხა შემეცნებით გადაცემას, ლიტერატურაზე სიტყვაზე ვიძახი. და მე მოგიაზრებ შენ, ეს პროექტი კი იხურება, აღარ იქრება, მაგრამ შენ მინდა რომ ჩემ გვერდით იყო. ეს შენთვის არ არის შეურაცხყოფელი, იმიტომ რომ შენ ლიტერატურულ მაგალითად რაღაცა გადაცემაში ის ადამიანი ვერ მოგიაზრებს. და მეორე ეტაპი კიდე ის არ აქვს რომ ახალი პროექტი შემოგთავაზო შენ. ეს სრულიად ხო, მისაღებია. ნორმალურია, მისაღებია ძალიან. ხა ტელეკომპანია მზეს მაგალითად სიტყვაზე ვიძახი ჩემთან რომ კონტრაქტი გაეფორმებინა და თაკოსთან არ გაეფორმებინა კონტრაქტი, იმით რომ კონკრეტულად რაღაცა თემა არ იქნებოდა თაკოსთვის ან ჩემთვის, ხო? მე პრობლემა არ შემეკნებოდა და არანაირ პრობლემა არ მექნებოდა. მაგრამ როდესაც ეხა მე იმიტომ თაკოს ვიღაცამ შეურაცხყოფა მოაყენა, მე იქ ვიღაცა ციხლის ქვეშ გავიფინევცე, მე ვაგინე და წამოვედი და მე თაკომ თქვა რომ მოდი იცი რა მე დავრჩები და მე შენს ანუ მაინც დავლევი მის ციხს გავაგრძელებ, შენ კარგად ვერ მოვარტყი ყვაში და მე უფრო შევეცდები რომ ესე შეიძლება გასამართლებელი ერთ-ერთი ის იყოს. მოკლედ, რამდენი წყვილიც ხართ და რამდენი სამსახურებიც გაქვთ, იმდენი შემთხვევა შეიძლება განვიხილოთ და იმდენი აზრი არსებობს. მაგრამ მაინც ვთანხმდებით იმაზე, ჩემი და კოტეს გამოცდილებით, რა ვიცი, ხა თაკო დავახო გვიცნობენ ძალიან ბევრი წელია უკვე და ჩვენ ფაქტიურად ერთად გავიზარდეთ ყველანი და ერთმანეთის პლუსებიც ვიცით, ასე თუ ისე მინუსებიც ვიცით და ბევრი რთული ეტაპი ერთად გამოგვიულია, ხო? ეხლა მე და შენ განსაკუთრებით, იმიტომ რომ კოტე და ვახო ერთად მინუსია ეს თეფშები თეთრი ხელსაღ რაღაცა ძალიან არ მომწონს და იდეაში ამას შენ აფუშკაში ხარ? აი კიდე ნახე ოკუპანტის ენაზე როგორ თქვი?
და არა და მე უნებობდი ესე. მოგეხმარები კოტე, მოგეხმარები. არა, არ შეწუხდით, არა, არანაირი პრობლემა აქვს, მადლობა. ხო და მე მაინც მგონია რომ ანუ ჩვენი გამოჩემი და კოტეს გამოცდილებიდან მე რა შემიძლია ვთქვა ხა. კარგი იქნება თუ ცალ-ცალკე იმუშავო. არა, არა, რა გეშლება ხელი? არა, მე უშლავდი, არა. და დამსდევ მაშინ სადაც წავედი ყველგან მოდი. ერთი სამი დამშვიდით ხო? კარგი იქნება თუ ცალ-ცალკე იმუშავებენ, მაგრამ ექნებათ ერთი საერთო საქმე კიდე დამატებით. ეხა იდეალურ кейსებს ვერ განვიხილავთ. ეხა ცხოვრება რა შანსაც გაქვს? ეხა პროსტო ჩემი რეჟიმით მითხარი ძალიან გთხო, როგორ გასახება მეორე სამსახური მე. მე ამიღებ შენ შრომაში გაგაფორმებ. როდის თორე კაი? გაგაფორმებ უბრალოდ თანამშრომლად, მე ამიღებ შენ შრომაში. აი მე ამას კარგად მოусმინეთ. ეხა იცი რა მითხარი? რამდენად მისაღებია, რომ თქვა არ მუშაობს თოქმარი ერთი იო სამსახურში, თაკო მუშაობს ძალიან დაკავებულია. და ისეთი სამსახურია. ხო, თქვა თქვარი. არა, პიცას უდრიალებ უშო. არა, არა, ეხა შორასაც შეიო და ბიჭებსაც შეიო. და ეს რა ქვია, ქვარი არ მუშაობს სიტყვაზე ამბობ და იღამის 2 საათამდე, 3 საათამდე მუშაობს. ანუ ეს ჩვეულებრივი ამბავია, შეიძლება არ არის. მე მქონდა პერიოდი, როდესაც სახში ვერ მოვდიოდი, იმიტომ რომ დილიდან ღამემდე მქონდა გადაღებები, სპექტაკლები. თაკო მახსოვს ძალიან განიცდიდა ამ პრობლემას. თაკოს პრობლემა ქონდა ეს, რომ მე ერთმანეთს ვერ ვხედავდით, მაგრამ მე საათ ჩემი საქმე. როდესაც ჩვენ ადამიანს ქონდა პრობლემა? მეც რა თქმა უნდა პრობლემა მქონდა, იმიტომ რომ სახში მინდოდა ჩემს ოჯახში ყოფილიყავი და არ ყოფილიყავ სადღაც მაგალითად სიტყვაზე ვიძღი წნეჩი გადაღებაზე ყინვაში მინუს 5-ში. კომფორტში, სახში ფილად კარგი. პასპორტი დაადე ხო რა არ შესულა. აა იცი რა არის, ეგ არის უკვე ურთიერთგაგება რა და ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს პირველ ეტაპზე როდესაც სწორად აირჩევ შენს ანუ მეორე ნახევარს რა. აი ხა შენ და კოტე ძალიან კარგად იცოდით რას ეჭიდებოდით, როგორ ეჭიდებოდით და რა რესურსი ქონდათ იმისთვის, რომ ცხოვრების რაღაც ეტაპებზე მისულიყავით, ხო? მე და თაკოც ანალოგიად ესე ვიყავით. ჩვენ ძალიან მალე გადავწყვიტეთ, რომ ცოლქმარი გამხდარიყავით და ახლა 2 თვე ვიყავით შეყვარებულები, შენის დამსახურებული 3 თვე. აა რამდენი кайს აქვს გამიკეთებინა? ისთვის კიდე მაგრამ გადავწყვეტეთ. აკლებს, აკლებს. ვოს პერვოს გლად. დაოჯახებულიყავით და დაი არის ყოლა ახალ და შენ კაი დრო ვატარე მინდა გითხრათ ამათ კორტილში აი ხო ძიცი ჩამოზებული კორტილია. სადაც გახსოვს გავერთეთ. გახსოვს ავტოჩები კორტილი? როგორ მართლა კარგი დრო ვატარე მეც კორტილებია მაინც და მეც არა თქვენი და კიდე რა ის აი ხო ხო საერთოდ არ ვაპირებ კორტილის გაკეთება. შენ ორსულათი გიყავი ორსულათი და შენ მე არა, ორთვეში გაჩნდათ, ორთვეში. ჩვენ არ ვაპირებთ საერთოდ ხო კორტელის გაკეთებას, ძალიან ისე. კარგი გააკეთეთ, რომ გააკეთეთ. დავწერთ ახლა ერთი რაში, რომ კორტელი გაგვაკეთებინა და მე დარბაზის სანახავად სადაც ეს კორტელი გამართული იყო, ისეთ ნაბახუსები მივედი, ისეთ ნაბახუსები არც მახსოვს საერთ ტერიტორიას რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა და მეორე კორტელი. თუმცა კარგი იყო რაც. კორტელის დღეს საერთოდ არაფერი არ მახსოვს, მახსოვს ერთი მარტო ჯვრის წერა, ხელის მოწერა და მეორე კორტელი აღარ მახსოვს, იმიტომ რომ ძალიან ნერვიულია. აი ესეც არის თემა ეხა. აი ხედა რა რა საინტერესოა, რომ აი არა და კორტელი რისთვის კეთდება, რომ ეს იყოს ყველაზე დასამახსოვრებელი დღე შეცხოვრებაში. იცი რა, ბიჭისთვის ყველაზე გოგო ერთობა, კოტე. გოგო ერთობა დროსათარი ბიჭი მაინც დაძაბულია. ეს კაბი და გივი დიდი და ის არაგულია, იმიტომ ქართული ტრადიციული სუფრი და გავავდინარი არის. აუ რა მაგარია ხარტი რო რაღაცა დაძაბული ხარო იქ რაღაც ახალი გაცნობილი ადამიანები. აი რატოა მაგარი ისე მაგრა არ გახსოვს რა მაგრა გავა. მე მაგალითად ჩვენ არ გვიყვარს მაგს გამოსtildeება ქორწილისაც და არა ქორწილისაც. და რას განახავს? იცი რა, ის მე არ მინდოდა ამ საკმარისად რაც არის ყველაფერი კარგად არის, ხა როგორც არის ეც უნდა იყოს, ანუ პირველი ხორცილი მეც არ მახსოვს სხვათაშორის. არა, როგორ არ მახსოვს, მახსოვს რომ ძალიან არ მინდოდა, მაგრამ ნუ რატომაც უნდოდა შობლი რაღაცა ძალიან სხვა თემა იყო და იდეაში ცუდი მე და შენ შემთხვევაში წდება იმაზე გული რომ ნუ არ გვეყო რა გინდა კაცო ჯვარ ეს მინდოდა რომ წავსულიყავით ძალიან კიდე ხო წავედით მე სადღაც ხავიყავით და ძალიან მაგარი დროხოვატარე მინდოდა რომ გავფრინილიყავით სხვა ქვეყანაში ნუ აი ჩემი 7 წელია უნდა რომ ჩვენ სადღაც გავფრინდეთ პარიზში მინდა ჩავიყვანო 7 წელია უნდა რომ ჩვენ სადღაც გავფრინდეთ იქიდან გადმოხდეთ პარაშუტით ჰა, პარაშუტი გადმოხტომა იქიდან არ მინდა, თუმცა ჩვენ ისე თქო ყოველ წელს გეგმავთ მაგას, ხო? იმიტომ რომ რაღაცა ივნისი რო იწყება ხოლმე, შეიძლება გავდა და ზახ მე და კოტე მივდივართ ევროტურში. ევროტურში, აბა და ვერც ერთ წელს მივდივართ ყველა ევროტურში. წელს მე მეეჭება რომ სადმე შევძლო წასვლა. მაშინ ყველაზე მაგარ ევროტურში მივდივართ ყველა არ გინდა. წელს ყველანი მივდივართ კოტესთან პრემიერაზე. პრემიერა. კი, ეგ წელს ჩემთან პრემიერაზე ხო წლის ბოლოს შეიძლება მოხვიდეთ ჩემთან. ხათა შეიძლება როგორ არის ჩემთან თებერვალშია ჩემი ფილმის პრემიერა და მე შენთან გადმოვალ თიკიდა. სად არის? ჩემი დელიშია. ვა, მოვდივართ მეგობრები თუ? დელიში, დელიზი არა, დელიში. ა.
Ავთელიცან მინდა. წავიდეთ აკო პრემიერა ციტერ ხალიჩაზე, ინდურ ციტერ ხალიჩაზე გაგატარებთ. და თქვენ რას ფიქრობთ, თქვენ უნდა თქვათ ახლა თქვენი აზრი რა არის ოჯახური ამბავი. რეზუმე რო წავით რო გავაკეთო, მე ვთვლი რომ ძალიან კაია. ოღონდ ნუ რა თქმა უნდა ახლა თვითონ წყვილში არ უნდა იყოს პრობლემა და სამსახურში ვაფშე არ არის პრობლემა. ძირა მე მგონი როგორც მედალს აქვს ორივე მხარე ასევე ამ თემასაც ჩვენ ვერანაირ პიროვნებებს გააჩნია. ვერც ანუ გააჩნია როგორც ყველაფერში გააჩნია პიროვნებებს, გააჩნია წყვილს, აქვს თავისი დადებითი მხარეები, აქვს თავისი უარყოფითი მხარეები. ჩვენ შემთხვევაში გამართლებულია იმიტომ რომ ჩვენ დეფიციტი გვაქვს ისედაც ერთმანეთის და ამათაც იგივე აქვს. დეფიციტი გვაქვს უბრალოდ ამ ურთიერთობის, იმიტომ რომ ძალიან დაკავებულები ვართ ორივე, ძალიან ბევრი პრობლემაა, რომელსაც საკავებით. და შესაბამისად ეს იყო ჩვენთვის ტუზი. აი ეს შემოთავაზება პირდაპირ მოვა ისე გამიხარდა რომ გავიგეო. აი უფრო მაინც გული. ხო, არ ვიცი რისი ტუზი იყო, მაგრამ ფაქტია რომ ტუზი იყო. თუმცა მე ვერ ვიტყვი ეს ხაზგასმით რომ გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ კიდე ბევრი кейსი არ განვიხილეთ, ესე არ განვიხილეთ, ვერ ვიტყვი რომ ძირა გინდეთ თუ არა კარგია, რომ განვიხილოთ და რომ შევიდეთ და შევიდეთ ციხმებში, იქ ჩვენ ბევრ ცუდ რაღაცას აღმოაჩენთ. ამიტომ ყველაზე კარგი რეცეპტი ამისთვის არის ის რომ ადამიანმა ყველაფრიდან უნდა შეიძლება მაქსიმალურად დადებითი ამოიღოს და არ არსებობს სამსახური, რომელზედაც შეიძლება თქვა არა. ეს ჩემი აზრით ყველამ უნდა კარგად დაიმახსოვროს და ყველა არ არსებობს სამსახური, რომელზედაც შეიძლება თქვა არა. ერთ დავამთავრებ ჩემს ბოლომდე ჩამოყალიბე. მე არ ვიძახი რომ სამსახური შეიძლება იქ რაღაცა არა კენტილს იდისე. ეს არ გამოგივიდეს, რაც ერთხელ ჩვენთან სარეკლამო ოფისში გააკეთე, როდესაც გახსოვს. ნუ მოდი არ გავხსენოთ. რა გავაკეთე? არ გვინდა არავე. მოდი რა გააკეთე, კარგი გავაკეთო. არ გვინდა რა მაგის გახსენა. კარგი, არა განა რამე ისეთი თქვი არის ფიქროთ რა მას ისულელი. არა მოდი კარგი რა გააკეთე, ბარისტოიკა რა გააკეთე. ხო, ეგ კარგიო, კი ბარისტოიკა გავაკეთე, ფანტასტიკური. სათაკილო სამსახური ჩემი აზრით არ არსებობს. სათაკილო შეიძლება არ არსებობს. მაგას ვამბობ. მაგას მოარი რაღაცაზე უნდა თქვა იმით უნდაც იმითო რომ რაღაცა შეიძლება ვერ გააკეთებ ელემენტარულად. აი მაგალითს მოგიყვათ. მე სტუდენტობის პერიოდში როდესაც სტუდენტი ვიყავი, ჩემი მეგობრები მიდიოდნენ დასასვენებლად ბაკურიაში და ჩემ ოჯახს არ ხოდა იმ საშუალება რომ მე ჩემთვის რაღაცა კონკრეტული ციფრი თანხა გადაეცა რომ მეც წავსულიყავი მეგობრებთან ერთად. და ერთ ამისთვის შენ? ამისთვის მე ერთ სუპერმარკეტში რეკლამა როარ გამომივიდეს რომ დიახა ა სუპერმარკეტში დავიწყე ჩაოლებრივად მუშაობა ღვინის დამსხმელებლად. ეს ძალიან მაგარია. ეს არის მიზეზი. მე ეს არის ძალიან მაგარი. რეალურად ვიყავი იმ პერიოდისთვის ძალიან პოპულარული, ანუ ჩემს თაობაში, საზოგადოებაში ხალხი მსროდა. კი, ერთ-ერთი იმის. კი, ერთ-ერთი სერიალის გმირი ვიყავი მე და შემდეგ რაღაცა სხვადასხვა პროექტები იყო და ერთ-ერთი კომპანიის სახე ვიყავი საერთოდ და გადავწყვიტე რომ მე ამ კონკრეტულ მომენტში რაღაცა სამ დღეში ავიღებდი იმ თანხას ამ ღვინის დასხმით. რომელთაც მე წავიდე ჩემ მეგობრებთან ბაკურიანში და გავერთობოდი. ხო, ამაში პრობლემა ნამდვილად შეიძლება ყოფილიყო. ეს მისასალმებელია ჩემი აზრით, პირიქით გასაკეთებელი სტუდენტობის პერიოდი. და რა თქმა უნდა, ვაქცინაც რა, აი ბიჭო, აი გედა, შეიძლება საჯაროა. ეს სოფლიო ეგრე, მეც საც გეტყვი, ხა არ შემიძლია არ გავიხსენო, დედა ჩემი როდესაც ინტურისტებში მუშაობდა, აი ეს არის ჩემთვის როგორი სამაგალითო თემაა, იცი? მოკლედ იყვნენ ეს ქართველები, წასულები რომელიღაც გერმანულ ქალაქში და ტურისტებად ისე და ნეჩემი ამ ტურისტებიც იყო, მაშინ ეგრე იყო ეს ტურისტული ჯგუფების ხელმძღვანელი მიყვებოდა და მოკლედ და როდესაც ჩავიდნენ მოეწყვნენ სადღაც სასტუმროში და ერთ საღამოს ივახში მეს მოკლედ და როდესაც ოფიციანტი ბიჭი დაინახეს და ისე ალაგებდა ისე რაღაცებს და რაც უჭმელი იყო პარკში იგდებდა ისე და ამათ შეეცოდა დღეი და ჩამოუყარეს ესე მოუგროვეს იქ 10 მარკა 15 ვიღაცამ ფენინგები დაუყარა ნუ ვის რაც ქონდათ ახლა რუსო ტურისტო ობლიგა მორალი ხუთი მაშინ სამდეკავშის რა უნდა ქონოდა და მეორე დღეს უცე დეჩემი ხება რომ აი არაზარ დამამწყდება აუ ხედავთ რომ ეს ბიჭი როდეს მოუგრო წიტელი ბენტლი და ესე მოაყენა და თვითონ რომ გადმოვიდა შვეიცარ ჩაფთურმე მაგ სასტუმროს დირექტორის შვილი ყოფილა და უბრალოდ მუშაობდა ჩვეულებრივად რა ანუ ეს არის აბსოლუტური მენტალიტეტი მენტალიტეტია ეგ რა
მე პატრონის შვილი და მუშაობდა იმათან ამლაგებულად. მე საქართველოში მეტაპზე ვარ ხა და ისეთ სივრცეში ვარ და ისეთ მოწყობაში რომ სამსახურის პოვნა ძალიან რთული. და მე მაგითა მოუფთხილდე შენ სამსახურში. ამიტომაც უნდა მოუფთხილდე პირველ რიგში სამსახურს. არა აქვს მნიშვნელობა ცოლთან. ერთი სიტყვით შეიძლება ერთხელ აგერიოს და ვეღარ მიხვდე ვის უფთხილდები ცოლს თუ სამსახურს არა თან ტერიტორიაზე. ისე ერთხელ არ გამორიცხავს ჩვენ. არის კატეგორია ადამიანების იმიტომ მუშაობენ რომ ოჯახი არ ჩინონ და არის კატეგორია ადამიანების რომლებიც თავიანთი წინსვლისთვის, თავიანთი სიამოვნებისთვის მუშაობთ. კი, ნამდვილად. არის ორი შემთხვევის ერთი მეორის არ გამორიცხავს. არ გამორიცხავს და მოდი ესე გავაკეთო, გავაერთიანოთ ეს პერსპექტივაშიც და დაახოთ რომ ჩემ ოჯახშიც რაღაც თანხამი მაქვს, რომელთაც ჩვენ თვითონ თვევდოთ ცხოვრობთ და პარალელურად მე ვიზრდებ. აბა საერთოდ სრულიად ჩემთვის წლების წინ წარმოუდგენელ რაღაცას შევეჭიდი ამ ეტაპზე, სადაც ვარ ერთ-ერთ გადაცემაში ვაკეთებ საჭმელებს და სამში როგორ საჭმელებს ვაკეთებ? აუ, არ იცი რას მე. აი, ძალიან. აა, საერთოდ წლების წინ ვინ წარმოიდგენდა რომ მე შეიძლება კონდა. უნდა შეგაჯიბრო ჩვენ და კოტე. აღარ მართლა. აი, როდის დაუკვირდეთ გახსოვს. აი, 7 წელი ამას გერმა. მე უკვე ისეთი შტაბი შეიძლება ჩავმიყალიბდა რომ ხოლმე იმითო არ მომდიან ესენ ჩვენთან რომ მარცხისა ეშინია. მე ხო რა ვიცი, აბა. მე ხო თავდაბალი ადამიანი ვარ და მე არანაირი. არ ვიცი რა. ანუ გოგობიჭი, გოგობიჭი, თუ ბიჭი. ერთი წამი მე არ ვიყავ. თუმცა მე შენი საჭმელიც გასინჯა. მე არ ვიყავ. კიდევ კარგი, კიდევ კარგი. მე ბავშვობიდან არ მიყვარს კონკურსები. აი, არ მიყვარს არანაირად კონკურსები. მე ესეთი მეგობრული და ჩვენი ოპერატორები ისე არ მომდიან. არ მიყვარს კონკურსები, იმიტომ რომ ძირთა თუ გამარჯვებული გამომდივარ, ენამ არ მიყვარს და ორი ვარ სწავლიდან არ გამომაგდონ როგორ. აი, გაჩერდი რა, ეხა შევერკინოთ. ამიტომ მე უწოდებ ჩვენს მოსახლეობას, რომ რაც შანსი თუ გეკრებათ, რომ დაიწყოთ ცოლთან ერთად მუშაობა, აუცილებლად დაიწყოთ. თუ აქ გეძლევათ შანსი, რომ მეუღლესთან ერთად ვერ დაიწყოთ, მაგრამ მეუღლეს ასეამოვნო თვის ბოლოს და რაღაცა საჩუქარი გაუკეთეთ. ხო, თვის ბოლოს. ანუ სამუშაო ძალიან რთული მოსაპოვებელია და ყოველს მოუწოდებ რომ გაუფრთხილდეს თავიანთ სამუშაოს, იმიტომ რომ კარგია. ოჯახსაც. მე მიყვარს ყველა ჩემი სამსახური, ახოს თქმის არ იყოს და მიყვარს იმიტომ რომ გარდა იმისა რომ რაღაცა ეგ სახში მიმაქვს, რაღაცა ვიზრდები, პლუს ამას ეხლა შეიძლება ხომაღალინა თქვი, მაგრამ მგონია რომ თქვენთვისაც რაღაცა სასიამოვნოს ვაკეთებ, ანუ ამ თქვენში გულში ადამიანებს ვინ ჩვენ დიყურებთ. მაგაზე თუ არი ფიქრი, ჩათვალე რომ შეიძლება სასიამოვნებას განიჭებს მე ეგ და პროფესია რა თქმა უნდა. ხო, ჩვენ ჩემთვის მაგალითად თეატრში მქონდა 50 მე და კოტეს ხო და 54 ლარი ხელფასი. 54 ლარი, აი რაში უნდა გამოგვეყენებინა? არ ის ფულში თეატრამდე არც გეყოფებს. არ 13 ლარი არ ქონია, აგი არა და 7 ლარი არ ქონია და უფასოდ არ გემუშავია მე. უფასოდაც მემუშავია და იქით ფულიც მემიტანია რომ მემუშავია. კი, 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 კი. მაგრამ ცირ არის, როდესაც ჩვენ გამოდიხარ სცენაზე და აი მაგალითად ეხლა ჩვენ მოზარდის მაგალითზე რო ავიღოთ, ხო? ეხლა ხში შემთხვევაში ამბობენ აი ესეთი თარი ვარსკვლავები, რომ ბიჭო ბავშვები სპექტაკლებში როგორ თამაშობ, ყურდღელი რა, პოტი, რაღაცებს ეგეთი და ხოლმე ვამბობ ხოლმე ერთ მარტივ რაღაცას, რა. მე ბავშვი ხედავ იმ პოტენციალს, რომელიც არასდროს არ მატყუებს არაფერს. ერთ-ერთი მოზარდის მაყურებელი, ანუ მოზარდმა უნდა გაზარდოს მაყურებელი, მარჯანიშვილისთვის ვისაუბრებთ? წავა მე მარჯანიშვილი, როგორ ზედროს ჭოლამ გაზარდა მაყურებელი, რომელიც მე სხვადასხვა თეატრებში დაიწყოს, რომელიც დაიწყოს სხვადასხვა თეატრებში სიარული, ასევე მოზარდმა უნდა გაზარდოს და მიცეს პერსპექტივა სხვა თეატრს, რომ მე მიიღოს ეს მაყურებელი. მე როდესაც მოვდივარ ამაზე სცენაზე უკვე აი ტაშის დროს პაკლონს რო ეძახიან ხო თავის დაკვრაზე და რო ხედავ ბავშვების გაფართოებულ თვალებს ეს არის ყველაზე დიდი ჯილდო რაც შეიძლება ადამიანმა მიიღოს და როდესაც მე ქუჩაში მხვდება ადამიანი და მეუბნება რომ აი იმ დღეს რაღაცა შენის კურდღელი არ ხარ შენის კურდღელი არ ხარ აი ხო გელმა რო შეჭამა თუ რაღაც აღარ აი ხა გადაცემიდან გამომდინარე ქუჩაში ხარ იმას შევედი ერთ-ერთ სუპერმარკეტში რაღაცებს ყიდულობ და ვიღაცა ასაკოვარი ქალი მოვიდა და აუ ბოდიშიო რა და მე მეგონა რომ ანუ დეჩემის მეგობარი ანუ მე ესეთი ახლობელი მე მაქვს ეს მომენტი რომ გონიან ყველა ჩემი ახლობელია თუ იმენ ქუჩაში რამეს მეტყვის რა ანუ ეს მაქვს რა ამიტომ ცუდად ვიმახსოვრებ თვითონ სახეთს და მოვიდა რა უკაცრავად გაბარჯობა და აა გადავიხვე გადავყოსი მე მეგონა რომ ჩვენი ოჯახის ახლობელი ან თაკოს დედის მეგობარი რაღაც და ну ისე მეგობრულად მივესალმე და ანუ უკაცრავად გუშინ წიდო თქვენ გადაცემას უყურეო და რაღაც რეცეპტი მინდა რომ ჩამაწერინოთ აა რა მახსოვდა და ჩამოუწერე და ეს ჩემთვის არის ძალიან დადებითი მომენტი. ვიღეთ ქალი რომ შეგხვდეთ, მე ძალიან დიდი ბოდიში თუ შეიძლება ჩაგეხუტები თუ ვიღაია მაღუძი უსახო. ანუ ეს არის წარმოიდგინე რა ჯილდო უნდა იყოს ადამიანებს, შესაძაც შე გადიხარ ქუჩაში საზოგადოება კი არ გაბურთხებს და კვერცხს გესურს. ამეთ პირიქით ბოდიში რჩევაზგეონება და ეს ჩვენი საუბარი. ახლა საუბარში მე დავიჭირე ერთ-ერთი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომ ახლა გარდა იმისა რომ ძალიან დაკავებულია და
ახალი ეს შეითავს და მაგის ნოსტალგიის ნოსტალგია აქვს საკმაოდ სერიოზული კი არა და ძალიან ნიჭიერი ადამიანია და სცენა ძალიან მოენათმა და მეგობრებო რეჟისორებო კოლეგებო თეატრებო დაფიქრდით ამ ყოველფერზე არის ჩაულები ფაქტურა აქვს და მზად არის თქვენთან სათანადოდ ისეთ პედაგოგებს მოდარდ მაყურებელთა თეატრში 10 წელზე მეტი იმუშავა შესაბამისად ძალიან უყვარს ეს თეატრი და რა ვიცი ისე სხვა თეატრები დაფიქრდით უბრალოდ ჩემ მოგზაურობაში ერთობლივ მადლობა განო ესეთი კაცებისთვის კოტეს კონდა ბედნიერება რომ და მეც და ქალბატონ ლილისთან გქონდა შეხება ლილია სელიანთან ზუსტად აი რამოდენიმე დღის წინ შეუსურდა დიდი თარიღი ასე ვთქვა და 92 თუ 13 წელი და დიდხანს სიცოცხლეს უსურებ კიდე იმიტომ რომ მართლაც რომ დიდებული ადამიანია და მართლა ქართული თეატრის ისტორია, ასე ვთქვათ. ცოცხალი მემატიანია, ასე ვთქვათ და მე მქონდა მაგ ქალბატონთან შეხება და როგორ აიცი, როდესაც კარგ პედაგოგთან იწყებ მუშაობას, დღესაც მაგაზე ვსაუბრობდი ზუსტად გადაცემაში. ორი ვარიანტი გაქვს რა. ან არაფერი არ გამოდიხარ, ან კიდე გამოდიხარ ისეთი, რომ გაგიჟებული ხარ შენ პროფესიაში. ხო, იმიტომ რომ მაგის წნეხის ქვეშ ექცევი და ანუ გავლენა იმხელა კარგ პედაგოგს შეიძლება იმხელა გავლენა კონდეს რომ დაგთრგუნოს. და მიდიხარ საერთოდ აი დამანებეთ თავი და მე წავედი. აი ხო ვაუდგე და წავიდე. ან კიდე დავსწრე და აი ის რო ვიყო დეკორაციის ნაწილი რო ვიყო რა არა არის ნაწილი სამამიეროთ ჩვენმა პედაგოგებმა ჩვენზე დადებითაც იმოქმედეს ყოველ შემთხვევაში ამის თქმის უფლებას მივცემ საკუთარ თავს დანიშნული მაყურებელმა განსაჯოს თავად და რაღა დამჩენია დაგემშვიდობოთ სულ რაღაც ერთი დღით დავემშვიდობოთ დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს ჩვენთან მომგზავრებისთვის იმედიეთ ამ გადაცემის შემდეგ მიხვდებით და დარწმუნდებით რომ მეუღლეების ერთად მუშაობა საშიში ყოველ შემთხვევაში არის აუ არ ცუდი ძალიან კარგია რომ ჩვენ ვარ სუბიექტურები და ობიექტური ესეთი მზა რეცეპტი არგო, თუმცა ჩვენი აზრით თუ ურთიერთობა ჯანსაღია სამსახურის გარეთ ნებისმიერ ადგილას ორი ადამიანი ცალფრის და სასი ჯანსაღია რაღაცა სამსახურის ერთ საქმეს დიდი მადლობა მოწერილი მოკლე დროებით მეგობრებო ძალიან გიყვარხართ ნახვამ